მოგესალმებით. ეთერშია უკვე ტრადიციული ყოველდღიური ნიუსი, რომელსაც 27 მაისს მე რუსკა აბუაშვილი გაგაცნობთ. ოდნავ მოგვიანებით გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს, ვინაიდან გუშინ ნიუსი არ მქონდა. გილოცავთ 27 მაისს და მშვიდობას უსურვებ საქართველოს. დღევანდელ ნიუსს დავიწყებთ გუშინ საღამოს განვითარებული ამბებით. როგორც ალბათ უკვე ბევრმა იცით, გუშინ საღამოს მოეწყო მსვლელობა 26 მაისის აღსანიშნად, რომელმაც თავის მხრივ რასაკვირველია გააერთიანა რუსული კანონის საწინააღმდეგო აქცია. აქციაზე საკმაოდ ბევრმა ადამიანმა მოიყარა თავი და მოეწყო დიდი მსვლელობა. ამ ამბავმა მიხეილ ყაველაშვილი ტრადიციულად ძალიან გააბრაზა და ის 10000-ობით ადამიანს ნაცებს ეძახის. გინდა ყველა ნაცია, როგორ არა ხართ ნაცი და მთელი ახალგაზრდები ვინც არიან, ყველა ნაცები ხართ და რას ატყუებთ ამ საზოგადოებასო ნაცებთან ერთად აკრავა. პირდაპირ ნაცები ხართ უყובה. გუშინ საღამოს 26 მაისის აღსანიშნ ღონისძიებაზე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი გამოვიდა და ორბელიანების სასახლესთან სახალხო წარადგინა სამოქმედო გეგმა, რომელსაც ქართული ქარტია ეწოდება. ქართული ქარტია არის ერთობა ერთიანობის გარეშე. ერთობა მხოლოდ ქარტიის ირგვლივ, ამბობს პრეზიდენტი. მისი თქმით, თანხმობა ქართული ქარტიის ირგვლივ არ მოითხოვს და არ გულისხმობს არც ერთიანსიას და არც რაიმე ფორმით აუცილებელ გაერთიანებებს. ეს ქართული ქარტია გულისხმობს სხვადასხვა ნაბიჯებს, რომელიც რამდენიმე თვის ვადაში უნდა შესრულდეს ოქტომბრის არჩევნებიდან. ან მარტივად რომ ვხსნათ, ქარტიის ხელმომწერები პრეზიდენტთან ერთად 2024 წლის ოქტომბრის არჩევნებზე ქართული ხალხისგან მიიღებს მანდატს და ამავდროულად დებენ პირობას, რომ შეასრულებენ ამ ქარტიაში ჩაწერილ პირობებს პირველივე საგაზაფხულო სესიის დასრულების ბოლომდე. ხოლო ამ პირობების შესრულებისთანავე მომზადდება და ჩატარდება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები თავისუფალ და სამართლიან პირობებში. შემდეგი ნაბიჯი არის მართლმსაჯულების სისტემის გათავისუფლება და ნდობის აღდგენა. ეს გულისხმობს სასამართლოს კლანური მართლობისგან გათავისუფლებას, ასევე მოსამართლეები აირჩევიან კეთილსინისერების შემოწმების შემდეგ და არა რამდენიმე ვადით, არამედ მხოლოდ ერთი ვადით. გარდა ამისა, მაღალი საჯარო ინტერესის მქონე საკითხებს განიხილავს ნაფიც მსაჯულთა სასამართლო. ასევე იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ჩამოერთმევა ჭარბი უფლებამოსილებები. რეფორმები შეეხება ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს და სუსაც, ანუ ძალაუფლების დეკონცენტრაციის მიზნით პრეზიდენტის თქმის ჩატარდება სუსის და შესაძლოა ძირეული რეფორმა. თითოეული საქმიანობაზე დამყარდება ეფექტური საპარლამენტო კონტროლი, რომელიც დაიცავს მათ მომავალში პოლიტიკური გავლენებისგან. ქარტიის მიხედვით რეფორმირდება სპეციალურ საგამოძიებო სამსახურიც, ანუ გაძლიერდება და მიენიჭება დამოუკიდებლობა, რათა დაიცვას მოქალაქეთა უფლებები სამართალდამცავების მხრიდან ჩადენილ ძალადობის ფაქტებზე. ასევე პრეზიდენტის თქმით ეროვნულ ბანკს დაუბრუნდება დამოუკიდებლობა, ვინაიდან მომავალში ერთპიროვნული გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობა გამოირიცხოს. ცვლილება შეეხება საარჩევნო სისტემის გაჯანსაღებასაც, რათა მომავალში სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების ჩატარებისთვის სათანადო პირობები შეიქმნას. ასევე პრეზიდენტი ამბობს, რომ დაიწევა ბარიერი, თუმცა რამდენ პროცენტამდე დაიწევა, ეს ჯერჯერობით ცნობილი არ არის და არც დოკუმენტი არ გასაჯაროებულა ზუსტად. რაც მთავარია, როგორც უკვე მოგახსენეთ, ქარტიის ხელმომწერმა პარტიებმა პირველივე საგაზაფხულო სესიის დასრულებამდე უნდა მოახერხონ ყველაფერი და შემდეგ ჩანიშნონ რიგ გარეშე არჩევნები. ამ ქარტიას მალევე გამოეხმაურა ნაციონალური მოძრაობის ყველა პარტია და განაცხადეს, რომ ისინი ხელს აწერენ ქარტიას. ასეთებია მაგალითად ახალი, დროა გერჩი, ლელო, სტრატეგია აღმაშენებელი, თვითონ ნაციონალური მოძრაობა, ასევე დაეთანხმა ევროპული საქართველოც და დაახლოებით ამაზრზეა ალეკო ელისაშვილიც. გახარიას პარტია ჯერჯერობით ყოყმანობს. რაც შეეხება გირჩის პოზიციას, ისინი პრეზიდენტს მოუწოდებენ, რომ რაც შეიძლება სწრაფად დაიწყოს ამ თემაზე დებატები, რომელიც იქნება საჯარო და ხალხიც იხილავს ამას და პარალელურად ისინი ამბობენ, რომ თუ დოკუმენტი გარკვეულწილად ცოტათი შეიცვლება, ისინი აუცილებლად ხელს მოაწერენ. გირჩის დეპუტატის ჰერმან საბოს თქმით, გირჩი მაგალითად უკვე წლები ამბობენ, რომ პოლიტიკოსები უნდა დასხდნენ ლაივში და სხვადასხვა თემებზე იდებატონ, რათა აჩვენონ ხალხს, რითი არიან ისინი მაგალითად ქოცებზე უკეთესები. ჰერმან საბოს თქმით, პრეზიდენტმაც დაახლოებით ასეთი რამ გააკეთა, ყველა ოპოზიციურ პარტიას კითხა, თუ როგორ წარმოუდგენიათ ევროპა ამერიკისკენ საქართველოს გეზის შემოტრიალება, შემდეგ მათი ტექსტები აიღო, დააჯამა და ნაწილობრივ გაითვალისწინა. და გამოქვეყნა ქართული ქარტის სახელით. ის მადლობას უხდის პრეზიდენტს ამ გაწეული შრომისთვის, თუმცა ფიქრობს, რომ რაღაც ნაწილები დასახვეწია. მაგალითად, გირჩი აუცილებლად ეთანხმება აგენტების კანონის გაუქმებას, ოფშორების კანონის გაუქმებას, ასევე საარჩევნო ბარიერის დაწევას, თუმცა უკეთესი იქნება, თუ ბარიერი იქნება ბუნებრივი და არ დაიწევა რაღაც კონკრეტულ პროცენტამდე. ასევე გირჩი ეთანხმება ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის გაფართოებას, თუმცა ეს არ უნდა ეხებოდეს
მხოლოდ საზოგადოებისთვის საინტერესო кейსებს, არამედ იმ ნებისმიერ кейს, რომელსაც თვითონ ადამიანი იტყვის, რომ მე მინდა ჩემი საქმე განიხილოს ნაფიც მსაჯულთა სასამართლომ. აქციების დროს დაჭერილი ადამიანების ამნისტია კარგია, თუმცა ბევრად უკეთესი იქნება, თუ მოეწყობა დიდი ამნისტია, რომელიც შეეხება პატიმრების უდიდეს ნაწილს გარდა პედოფილებისა. ბოლოს ჰერმან საბოს თქმით, იმედია ქალბატონი პრეზიდენტი დაინახავს იმ შესაძლებლობას, რომელიც ამ დოკუმენტის საჯაროდ განხილვა შეიძლება მოყვეს. მისი აზრით, ეს ძალიან კარგი წინასაარჩევნო კამპანიაც იქნება, რომ ოპოზიციური პარტიები ხალხს თავს წარუდგენენ თავიანთი მომავალი მიზნებით. დავალოთ, როგორ განვითარდება ქარტიის ირგვლივ მოვლენები. ქართულ ქარტიას გამოეხმაურა შალვა პაპუაშვილი და ასე პოეტურად შეაფასა ის: შეიკრიბა ყველა ომის პარტია და აქვს საერთო ომის ქარტია. მე ვფიქრობ, რომ შალვა პაპუაშვილს შეუძლია პარლამენტის თავმჯდომარეობის შემდეგ აუცილებლად სცადოს თავისი ბედი ან ლექსების წერაში და პოეზიაში ან მუსიკაში, ვინაიდან ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გამოსდის. ბევრსაც შავდღეს მოსწრები ვართ, მაგრამ ბევრსაც დაახლოებით ასეთი აზრი აქვს ქართულ ქარტიაზე მამუკამ დინარაძესაც. მისი თქმით, სალომე ზურაბიშვილმა წარადგინა არა ქართული, არამედ ლოკალური ომის ქარტია, რომლის მიხედვითაც ისინი ხალხს ატყუებენ, რომ ხმას თვითონ ევროპას აძლევთო, მაგრამ სინამდვილეში ნაცებს აძლევენ. გადავიდეთ შემდეგ ნიუსზე. როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას აღარ მოწონს გლობალური ომის პარტიით ხალხის შეშინება და ეხლა გადავიდა ცოტა სხვა message box-ზე, რომელიც ეხება მომავალ ზეციურ საქართველოს, უკვე დაბრუნებულ აფხაზეთს და ოსეთს და ამავდროულად 2020 წელს ევროკავშირში შესულ საქართველოს. ამ საკითხთან დაკავშირებით ირაკლი კობახიძემ 26 მაისის ღონისძიებაზე ისაუბრა. რაზეც რუსეთის საერთაშორისო საქმეთა კომიტეტის ხელმძღვანელმა გრიგორი კარასინმა თქვა: ნუ მე ხა ოცნებას ვერავის ვერ დავუშლიო და ვერც მომავალზე საუბარსო, თუმცა ეს რაც კობახიძემ თქვა არის უბრალოდ ჩვეულებრივი მსჯელობა. რაც შეეხება დანარჩენსო, ვურჩევდი კობახიძეს, რომ ძალიან სწრაფად მიიღოს ის კანონი, რათა მერე გაიგოსო, ვინ ვისი დაფინანსებით იკვებებაო. პარალელურად კარასინი აცხადებს, რომ ეს საქართველოს პრეზიდენტი ძალიან პროდასავლელი აღმოჩნდა და ირაკლი კობახიძეს მასთან ბრძოლას უწევსო. შესაბამისად, იმედი აქვს კარასინს, რომ კობახიძე მტკიცედ იდგება. გადავიდეთ შემდეგ ნიუსზე. დღეს დილიდან იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე პრეზიდენტის ვეტოს მოტივირებული შენიშვნების დაძლევა მოხდა. პრეზიდენტმა კანონპროექტი უკან დააბრუნა შემდეგი შენიშვნით, რომ მხოლოდ ემოქმედა ერთი დღე და შემდეგ გაუქმებულიყო. Ну, განხილვარ ტრადიციულად უფრო ჩხუბში გადაიზარდა და ანდრეო ხანაშვილი ეჩუბა ყველას და ასევე პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანსაც. Ну, ტრადიციულად გამოირჩეოდა რაღაცნაირი ნიშნის მოგებით და ცოტა წერვა საუბრით. პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლის დატოქსვას არ გამორჩა ნინო წილოსანიც. გარდა იმისა, რომ მან კარგად მიალანძღა ბატონი გიორგი, პარალელურად დასწინა: ეს ქვეყანა ომის და რისკის წინაშე თუ დადგება, ჩვენ შევაკლავთ თავს, თორე თქვენ კი გაიქცევით ევროპაშიო. მესმის ქალბატონინოსი თუ ახლა ევროპამ და ამერიკამ დაასანქცირა, სადღა იმოგზაურებს? მოუწევს, რომ მამუკამ დინარაძესთან ერთად ამ იდეას შეაკვდეს. სანამ ამ ნიუსს დავასრულებთ, მინდა გაჩვენოთ, თუ რა საინტერესო წამოწყებითა გენდერის ჭრილში მებრძოლი ქალბატონი ნინო წილოსანი დაკავებული TikTok-ზე, მაშინ როდესაც ქვეყანა თავზე გვენგრევა. ქეთა, რა უნდა ამარჩევინო? ნინო წილოსანის პიდეგი როგორც აღმოჩნდა, თათოს ჩემი პიჯაკი ჭირდება, რომ აქციაზე ჩაიცვას. ამიტომ გთავაზობთ ჩელენჯს და ვათამაშებ, აი ამ ჩემ ცნობილ ფოტოზე, ქებურიას პიჯაკს, რომელიც გადაეცემა გამარჯვებულს, ვინც ყველაზე კრეატიულ ვიდეოს ჩაწერს, სად ჩაიცვამდა ამ პიჯაკს. მხოლოდ ორი მარტივი პირობა, მთაგავთ ამ ვიდეოზე და ჰეით სპიჩს არ ვარდ. დღევანდელ იურიდიულ კომიტეტს ესწრებოდა სახალხო დამცველი ლევან იოსელიანიც, რომელმაც მთავრობას მიმართა და მოუწოდა, რომ ხვალინდელ სესიაზე ვეტო არ უნდა დაიძლიოს. ზოგჯერ უკან დახევა არასისუსტის, არამედ სიძლიერის ნიშანიაო. თუმცა მისი აზრით, პრეზიდენტის ვეტოც არასწორი იყო, ვინაიდან ვეტო მთლიანად ჩაკეტა დისკუსიის შესაძლებლობა. თუმცა მე ვფიქრობ, რომ კონცეფციის შესაძლებლობა ჩაკეტილი ჰქონდათ ყველანაირი დისკუსიის შესაძლებლობა. გარდა პრეზიდენტის ვეტოს დაძლევისა, რომელიც იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე განიხილებოდა, ჩანიშნული იყო დღეს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტით, სადაც საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტობის მოვალეობის შემსრულებელი ნათია თურნავა იყო მოსული და წარადგინა წლიური ანგარიში. მისი თქმით, ჩვენი ყველანაირი მაკროეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორი ძალიან ძლიერია, ჯანსაღია და ისეთივე ჯანსაღი და იმაზე ჯანსაღი, ვიდრე 2023 წელს იყო.
მისივე თქმით, არსებული ძლიერი მაკროეკონომიკური ფუნდამენტებისა და ტენდენციების ფონზე გაცვლითი კურსი ძალიან გამყარდა და გამყარებულ პოზიციას ინარჩუნებს. თუმცა შეგახსენებთ, რომ მას შემდეგ, რაც ქართულმა უცნობმა რუსული კანონი მიიღო, ლარი 43 ვალუტასთან მიმართებაში გაუფასურდა. მათ შორის არის ევრო 12 თეთრით გაუფასურებული ლარი და დოლართან მიმართებაში 8 თეთრით. ამიტომ ცოტა ვერ მეხუთი რა სიმყარეზე საუბრობს ქალბატონი ნათია. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, გაგიკვირდებათ და მას შემდეგ, რაც ვისოლ ჯგუფი დატოვა უამრავმა თანამშრომლმა, უამრავმა ადამიანმა ასევე XR-ის ბოიკოტი გამოუცხადა, სოსო ფხაკაძემ სანქციების შიშით გაიღვიძა და მთავრობას მოუწოდა, რომ შექმნილი ვითარების ფონზე ვეტოს განხილვა უნდა გადაიდოს, ან სხვა შემთხვევაში 2025 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდეს. Ну, კარგია, რომ ბატონმა სოსომ ძველი message box-დან გადაუხვე და გამოცოცხლდა, ვინაიდან როგორც ნათქვამია, ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. დღევანდელი ჩემი ნიუსი ამით დასრულებულია. ვნახოთ ხვალ როგორ განვითარდება მოვლენები და დაძლევენ თუ არა ქართული ოცნების წევრები რეკორდულ დროში, მაგალითად 30 წამში პრეზიდენტის ვეტოს. სანამ დაგემშვიდობებით, კვლავ მოგახსენებთ, რომ ეს ვიდეო დაიდება YouTube-ზეც. შესაბამისად, თუ ჩემი ნიუსი მოგწონთ, ჩვენ ჩანელი დაასაბსკრაიბეთ, დამალაიქეთ და დამიწერეთ კომენტარები, რათა მოტივაცია მომეცეს და შემდეგი ნიუსები უკეთეს ჩავწერო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.